გამარჯობა. გამარჯობა. შენ სახელი და გვარი? მე რაბი ამზოები. რამდენი წელია? 25. და საიდან ხარ? თბილისი. წარმატებას გისურვებ. მადლობა. რუსეთში ცხოვრობდი დაახლოებით 10 წელი და მე ჩამოვედი თბილისში და როცა თბილისში ჩამოვედი დავიწყე მუშაობა ბარში. მე ფილერი ვიყავი კაზინოში, იმიტომ რომ სამსახური ჭირდებოდა, ახალი მოყვანილი მყავდა ცოლი. მაგრამ დიდხანს ვერ გაუწევი. ხო, ცოტა რთული იყო. და მე ისე მომხდარ რომ ვიჩხუბე. ვიჩხუბე ამ კაზინოში. ჩხუბი როცა მომივიდა გამომიშვი სამსახურიდან რა. და მომიწა სამსახური ძებნა, იმიტომ რომ კირი ცხოვრობდი და მეუღლეს ყავდა და თული მქონდა გადასახდელი, მოკლედ პრობლემებში ვიყავი. მეუღლე მირჩია იცი რა ქენი რა? აი, ხომ მე караოკეში რომ დადიხარ, რომ მღერიხარ, მიდი და ეხა გაიარე რესტორანში და დაიწყო სიმღერა რა. მეთქი რა სიმღერა, რომელი მომღერალი მე ვარ. ცხვენო და იმიტომ რომ ისეთი მომენტია, რომ მაინც ვიღაცასთან მიდიხარ, ეუნებიც და მომღერალი არ გჭირდება და არაო და მე შენ უბრალო ბრუნდები, ცოტა უხერხულია. მაგრამ მაინც გადავდახე ეს მომენტი, იმიტომ რომ მეუღრე უკან მეჭდა და დავაი, დავაი. მიდიო. Всё, იმის მერე მე მომღერლად მუშაობ. ვა, ძალიან მოგერია. ამაზე ამოიწურა ჩემი სევდიანი ისტორია. საქართველოს დამაწყებინა მომღერლობა, იმიტომ რომ გადასახდელი მქონდა ქირო. მოვა წარმატება შენთან. რა უცილებლად დავასაწავა, აბა რიცხვს მოვიდია. არ შემიძლია არ კითხო, ის ფაქტორი გააკ? არ თავისთან. ეგრე რა? აი ეს და დამშვიდებულად ძალიან ესე იგი დარწმუნებული. დარწმუნებულად აა კიდე ერთს გეტყვი. გაგიჟდებიან გოგოები რომ დაგინახავენ ისეთი ბიჭი ხარ შენ? მეც ეგეთი. აბა რა, დავა ეხა ახმახი ბიჭი. ვისთან ერთად მოხვედი? აა ჩემი უღლესა ერთად ის არის ჩემი ყველაზე დიდი კუნშიმაკია. კარგია, კარგია. მე გეუბნები რა გოგოები დაეყრებიან და შენ ლუღლე ხავს ბიჭო? აბა რა, რა ქნას კაცო? რა და გაგიჟდებიან გოგოები. გადაანაწილებს ამ თავის ქარიზმას და გოგოებსაც დაფხო. გოგო დაშველებად. ხო, ეს ველება ხა. აი, დაწერდეს. Give me the night. Give me the night. Give me the night. გამარჯობა, მოგესალმებით. გაგვეცანით თუ შეიძლება. მე რაბი ამზოები თბილისი. უკვე მესმის გოგოების კინინი. აი, აი, რაბიჭია, მერტო. ვისთან ერთად მოხვედით? ჩემ მეუღლეს. აა, უკვე მეუღლე და. აჰა. გასაგებია. ეგ არ უნდა გეთქვა. კაცმე გამომიგდანე, მე რა. სად არის მეუღლე? დარბაში თუ ა, გულშემატკივრების ოთახში. ძალიან კარგი. მეუღლეს რა სახე აქვს წარმოიდგინე? მოიწვევი შენ სახში. X ფაქტორს განახებ მე შენ X ფაქტორს. გვიმღერე ბატონო. გისმენ. გასიმპათიური ბიჭო. სიმპათიური აი არის, მაგრამ всё, სხვისია, სხვისი. Maybe I'm foolish, maybe I'm blind. Wow! Much is it? I know and I prove it, so maybe I'm blind. But I'm only human after all. I'm only human after all. Don't put the blame on me. Don't put your blame on me. Some people got a real problem. Some people are out of love. Some people feel I can sow them. Lord heavens above. I'm only human after all. I'm only human after all. Don't put the blame on me. Don't put your blame on me. I'm no prophet or messiah. And shit no. I'm only human after all. I'm only human after all.
Да ви нерви. Ара ушас. Браво, Мера, ძალიან მაგარი ხარ. ძალიან ხავერდოვანად რაღაცნაირად დაიწყე. ხო, რაღაცნაირად. კი. მერეც კარგი განვითარება იყო, ანუ როგორ იყო, იცი რომ ყველაფერი გამოაჩინე ამ სიმღერაში, რაც შეიძლებოდა, რომ აი ესეც შემიძლია, ესეც შემიძლია, მაღალი ნოტი შემიძლია, ფორსირებაც შემიძლია, ხრინწიც შემიძლია და вообще кацма არის ის კიდევ რა შემიძლია. ხავერდოვანი ტემბრით შემიძლია. ანუ ყველაფერი შეგიძლია. მე ძალიან მომეწონა შენი გამოსვლა. ძალიან. ყველაფერი ერთად კარგად, რაღაცნაირად შენი იმიჯიც, ეს სტატუსიც, ეს რაღაცნაირი შარვალიც და მოეწონა სოფის. სოფო ვერ ათავებს ლაპარაკს. ვიზუალიც და კარგი ღიმილიც. Guys. ძალიან ლამაზი და ყველა ემბრის ხმა ის რომ კარგად გძნობთ მუსიკას თან ეს ძალიან სექსუალურია ყველაფერთან ერთად. ე ბიჭო არ თქვენს კაცო როგორც იქნება. ძალიან კარგად იყურებით. მიუხედავად იმისა რომ ძალიან ხართ. ეს ქმრიანი ლევა. მე ქმრია. მამულიჩ სათხარ მამულიჩ. არა, იცი რა არის? ყველა ადამიანში რა რა არის? რა? ანუ უნდა დამყარდეს ეს კონტაქტი, რომ მუსიკალურადაც მოგეწონა ესე რა. აუცილებლად. ლელაც მოაჯადოვა. კაი ბიჭია, დასაწყენია რა თქვა. რა ჭირდება X ფაქტორს? ეს ყველაფერი თქვენ ახლა გაქვთ. შემდეგ ეტაპზე თუ გადავიდა ეს ბიჭი ცოლი არ გამოუშვებსაც. კი, ნამდვილად. რა თქმა უნდა, შენ ქაჩავრო იყო საერთაშორისო, ამიტომ ჩემგანაც დიდი მხარდაჭერა შენ. მადლობა. მერა, ნამდვილად, შენ გაქვს ყველაფერი. ყველაფერი იმისთვის, რომ იდგე ამ კონკურსში და მიხვიდე ფინალამდე. დიდი მადლობა. მაგარია. მე გონი დროა გაშორდეთ. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. და მე ვიწყებ. მე ვამბობ კის. სტეფანე ამბობს. ხო, რა თქმა უნდა, მე ვამბობ კის. ლელა ამბობს. კი. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ 4-ვე ერთად ვამბობ. მადლობა. გელოდები შემდეგ გუნში მე. Ne dalçe?